Vengoni unda finansiroz. Ვინაიდან ეკლესია რაღაც სხვა ორგანიზაცია ხო არ არის, ერთიანი სახელმწიფოს ნაწილია და უნდა ფინანსებს. იმიტომ რომ ეკლესიას ცალკე აქვს თავისი ეგრეთ წოდებული ბიუჯეტი. მე მგონი მას ყავს ბრევლი, შემოწირულობა აქვს და სახელმწიფო არ უნდა ფინანსებს ეს ეკლესიას. უნდა მოეხმაროს რა, როგორც აუცილებლად უნდა მოეხმაროს რა. კი, აუცილებლად უნდა ეხმაროს. უნდა ეხმაროს. და მაგრამ ქვეყნის სულიერებაზე როცა ამდენად ზრუნავს ჩვენი ეკლესია, ნუ უნდა გქონდეს დამატებითი სასახსრები. როცა ზღვის კლასში კი, არა, ესე არა ტრანსფერი. გარკვეული რაოდენობით უნდა ფინანსებს ამა. ყველა ვერსი სახელმწიფო საქმეში ეკლესია უნდა ერეოდეს. როგორ არ აღწულო? ხალხიც ეხმარებოდეს უნდა. კი, რა თქმა უნდა, უნდა ეხმარებოდეს. სხვა შემოსავალი ეკლესია სამყოლობა სანადირია და წირია შემოსავალი თემიაზე უნდა ეხმარებოდეს. სახელმწიფო ეკლესიამ შევინარჩუნა და დღეს კიდევ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ. თვითონ ეკლესიაც ეხმარება ხო? დაჭირვებულებდა, რატო არ უნდა ეხმარებოდეს, უნდა ეხმარებოდეს და უცხოებს.